As 34 წლის წინ ცხოვრობდა ერთი ადამიანი. Რომელმაც ყველაფრის შეცვლა გადაწყვიტა. Ზღაპრებში ან თუნდაც რეკლამებში ამის გაკეთება ძალიან მარტივია. Საჭირო დროს აქ ყოველთვის ჩდება რაღაც ჯადოსური ნივთი, რომლითაც ყველა პრობლემის გადაჭრა ერთი ხელის მოსმით შეიძლება. Განსხვავებით რეალური ცხოვრებისაგან, სადაც ცვლილებას შეიძლება წლები დასჭირდეს. Ადამიანებს ეშინია ცვლილების. Ცვლილების შიშიკი ყველაზე საშიში დაავადება, რადგან ერის გადაგვარებას. Ერთ ადგილზე დგომა იწვევს და არა ცვლილება. Ხო, სინამდვილეში სულაც არ უნდა გეშინოდეს იმის, რომ თუ კი შეიცვლები, თუ კი მსოფლიოს აუწყობთ ფეხს, მაშინ მოვა ვინმე გადამთიელი და ქართველობას დაგვართმევს. Პირიქით, შენს ქართველობას, შენს ნამდვილ იდენტობას სწორედ მაშინ კარგავ, როდესაც უარს ამბობს ცვლილებას, როდესაც ყველაფრის დაკონსერვებას იწყებ. Ასე ხომ შენგან, ქართველისგან უბრალოდ შენი ეთნოგრაფიული ეროვნულობა გადარჩება, რომელიც მხოლოდ ტურისტისთვის არის საინტერესო. Მაგრამ გვიღირს კი ვიცხოვროთ სამუზეუმო ექსპონატად, სამყაროში, სადაც ყველაფერი ცვალებადია. ეპოქა, შეხედულებები, ადამიანი, მოხრობლულობა. Თქვენ, მე ან თუნდაც საზოგადოება, რომელიც დროდადრო იღვიზებს და იწყებს ფიქს, რომ რაღაც უნდა შეიცვალოს. დაუკვირდით სიტყვებს, უნდა შეიცვალოს. Და არა უნდა შევცვალო. ჩვენ ხო ყოველთვის ველოდებით, რომ გაიხსნება ზეცა და მოვა ვიღაც, ვინც ჩვენ ნაცვლად შეცვლის იმას, რაც ჩვენ გვაწუხებს. იმიტომ რომ ჩვენ თვითონ არ ვცალია. Სულ ეს გაუთავებელი შეხვედრებია და ბანკეტები, ათასი საქმე, ათასივე უკიდურესად მნიშვნელოვანი. ჩვენ ცხოვრობთ პარასკევიდან პარასკევამდე. Რათა პარასკევს საღამოს დანარჩენი დღეების დავიწყება შევძლოთ. ამავე დროს გვავიწყდება ისიც, რა შეიძლება იყოს ჩვენი მთავარი მიზანი. რისკენ მივდივართ? რა სულით იმისათვის, რომ მომავალზე მართლა ჩვენია ვთქვათ და ეს ჩვენია მხოლოდ მოგიწყენიას რითმად არ დარჩეს. სინამდვილეში პოლიტიკური რევოლუციები ბევრს ვერაფერ ცვლიან, თუმცა თან არ ახლავთ კულტურული რევოლუცია. Ანუ მკვეთრი ცვლილება საზოგადოების მენტალიტეტში. Და არ არის აუცილებელი თითოეული ეს ცვლილება იყოს უზარმაზარი. ყველა დიდი მოგზაურობა ხომ ერთი თამამი ნაბიჯით იწყება. შეგიძლია დაიწყო უბრალოდ იმით, რომ ხუთ წუთში, მართლა ხუთ წუთს ნიშნავდეს და არა ნახევარ საათს. შეგიძლია უბრალოდ თქვა, რომ ძალადობას არ ამართლებ. თუ აღარ დააყოლო, მაგრამ შეგიძლია მართლა დაიწყო რამე ხვალიდან, ორშაბათიდან ან თუნდაც ახალი წლიდან. ეს ყველაფერი ისეთივე მარტივია, როგორც ის, რომ მოსმენისთანავე დაივიწყო ჩემი მონოლოგი. სულაც ახლავე გამორთო, გადართო მარველის ნებისმიერ ფილმზე და გჯეროდეს, რომ სამყაროს შეცვლა მხოლოდ ფერად ელასტიკში გამოცკებილ სუპერგმირებს შეუძლიათ. მე ვერ გეტყვი, როგორ უნდა მოიქცე ან როგორ არ, და ვერც იმას გეტყვი, რომ რომელიმე სასმელი შენ ცხოვრებას რადიკალურად შეცვლის. სინამდვილეში ცვლილებებს იდეა იწვევს და არა სასმელი, რომლითაც უბრალოდ შეგიძლია ეს ცვლილება აღნიშნო. დანარჩენი შენი გადასაწყვეტია. მთავარია გახსოვდეს ერთი: შენც შეგიძლია.